როგორ ხდება ზღვას ელექტრონული მუსიკა, ხო? მოიტანა ეგრევე რაღაც საფულის დასვენების განწყობა და კარგი რა თქმა უნდა, კარგი განწყობა. სანაპიროზე წამოწვე ხარ ეს იეფიცხომზე. მოგონი ცოტა ღრუბლებიც გადაიყარა და შედარებით გაიხსნაც ალბათობში. კარგია ნამდვილად. აი ასე მე ამდენი წამის განმავლობაში მოგეცით საშუალება რომ მოგესმინათ ბათუმური ელექტრონული მუსიკისთვის არაჩვეულებრივი ხედი, ელექტრონული მუსიკა, კარგი განწყობა და ცოტა ღრუბლები, მაგრამ იმის პერსპექტივით რომ ამიტი გამოკეთდება და მეც დაგიანოსებთ კარგ ამიც. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ვინც ახლა შემოგვიერთდა ჩვენ მიყვებით ნანუკასთან, ნანუკა გამარჯობა. მადლობა, დილამშვიდობისა. მადლობა რომ მასპინძლობ. ნანუკა, ელექტრონული მუსიკა სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება საქართველოში და ძალიან უყვარს, ყოველ შემთხვევაში თბილისს ძალიან უყვარს. რა ხდება ამ მიმართულებით ბათუმში? რამდენად პოპულარულია ელექტრონული მუსიკა? ხმა მაღალ შემიძლია ვთქვა, რომ ბათუმში საკმაოდ განვითარებულია ელექტრონული მუსიკა და ყავს უამრავი ბევრი საინტერესო დიჯეი, რომელიც ძალიან კარგ მუსიკას ქმნიან. რას ვფიქრობ, რა პრობლემები შეექმნა პანდემიამ? მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ფესტივალი იყო დაგეგმილი, მათ შორის ელექტრონული ფესტივალი სწორედ ბათუმში, და არა მარტო ბათუმში, არამედ მთიან აჭარაში და ძალიან ბევრი ფესტივალი ჩაიშალა. რა პრობლემები შეგიქმნათ პანდემიამ ელექტრონული მუსიკის მოყვარულებს? მოგეხსენებათ, პანდემიის დროს გაჩერდა დრო, დაიკეტა ყველა ის ადგილი, სადაც შეიძლება ელექტრონული მუსიკის მოსმენა. აქედან გამომდინარე, მოგვიწია სახლის პირობებში გვეკეთებინა და მოგესმინა ის მუსიკა, რაც მოგწონს. მეც გადავწყვიტე, რომ ვინაიდან მიწყობდა პირობები ხელს, აივნიდან ჩემი მეგობრებისთვის და არა მარტო ჩემი მეგობრებისთვის გამეზიარებინა ჩემი მუსიკა, რაც მე მომწონს და მეჩქებინა მათთვის მეტი პოზიტივი. იყო უამრავი გამვლელი, რომელთა ინტერესი ჩემ მოლოდის ამართლებდა. მათ ძალიან მოწონდათ, იღებდნენ სურათებს, ვიდეოებს და ძალიან კმაყოფილები იყვნენ. რა მაგარი, ალბათ სწორედ აი ამ აივნიდან, ესე არაჩვეულებრივი ზღვის ხედზე, შენ თვითონ ავსრულებდი ამ კომპოზიციებს და მოკლედ ადამიანები მეზობლებიც გამხნევდებოდნენ და გამვლელებიც. ძალიან კარგი. რას ფიქრობ, რას პროგნოზირებ, რას ველოდებით, როგორი სეზონი გველოდება მუსიკის მიმართულებით და რა იგეგმება და როგორია თქვენი საომავლო გეგმები? არა, каранტინის დროს ბევრი ხელოვანი ადამიანი დარჩა სახლში და მოუწიათ, ანუ მიეცათ იმის დრო, რომ ემუშავათ ახალ პროექტებზე და შექმნათ ახალი მუსიკა და ვთვლი, რომ ძალიან კაი მელოდინი მაქვს და ვთვლი, რომ ძალიან კარგ და ბევრ ახალ კომპოზიციას მოვისმენ ზაფხულში. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ მართლაც ხელოვანი ადამიანებისთვის მეც პირადად შეიძლება ძალიან კარგად გამოიყენებინათ ეს პერიოდი, თუნდაც იმისთვის, რომ ახალი კომპოზიციები შეიქმნათ და უფრო მეტი დრო ექნებოდათ თავიანთი ასე პროფესიული განვითარებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. მე ცოტა ხანი მუსიკას მოგასმენინებთ ელექტრონს აი ამ არაჩვეულებრივი ზღვის ფონზე და ამინდის პროგნოზსაც წაგიკითხავთ შემდეგ. ცოტა ხანი მოусმინოთ ამ არაჩვეულებრივ დილის მუსიკას, დილის ელექტრონული მუსიკა. მეც უნდა მაწდევინო რაღაც რაღაცეებს. რეებს აკეთე, რას აკეთე? ბაბა მეც უნდა ვსაუბრო. ადაშორი, ჩემი პირველი ცდილობაა, მინდა გითხრათ, მაგრამ კარგია. მე ისეც ვიყო. მოკლედ ესეთი ამბები გვეოდება. ხადო, იქნება ძალიან, მე მგონი არის. ეს ისე გაიწვია, გაიგო. დიჯეი ცხადო, მესმის, როგორ არ მეც. არ დაგიწაოთ ბათუმში სეზონისთვის.
Რაიმე ფესტივალზე შეიძლება ჩემი მოწევა რომ შეიძლება ეს რა თქმა უნდა ფუმრობი ნამეტანი ამბიციური გახდი უზეთ აუ ეს მომეწონა ერთი ცოტი აუცი აბა მოусმინეთ მოусმინეთ ნახე ახალი შესაძლებლობა გადასასვლა შეიძლება გამოიყენოს და ტელეკომპანია ფორმულას მიდაპირეთ ერთში კარგი მოდი გაგვიყვანე მე მოდი რაღაც რაღაცები ვიდეოც ადო აქეთ არა შევა ეს მეორე არხია და მეორე მუსიკა არის გადავიყვანე მოდი აბა მეორე მუსიკაც ჩავრთოთ ისე შემდეგი სიმღერაც რო შევა ადო ჯობია ცოტა ხანი შევეშვა მე ახაურობას თორე რამე არ გავაფუჭო რა თქმა უნდა ამინდის პროგრამს აგიკითხოთ პირდაპირ ეთერში მოსასმენად მართლა ძალიან კარგია მაგრამ ერთი შეხედვით ძალიან მარტივი ჩანს მაგრამ ძალიან რთულია ეს ყველაფერი ანუ სადა ხარ ეს კორპუსია ახლა სადაც ხარ თუ და ადგილია ეს სწორედ ნანუკას სახლია, სახლში ვიმყოფებით, კორპუსია, საიდანაც არაჩვეულებრივად ჩანს სხვა. თითქმის ბათუმის გასასვლელში ვართ, ბოლოში ვართ, ახალი ბულვარი სწორედ აქ წლება. თუმცა როგორც ვიცი, მომავალში იგეგმება ბულვარის გაგრძელება. ახლაც მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები, სადაც მუშაობენ და აქ ამ ადგილიდან უკვე გაგრძელდება ისევ ბულვარი. და მეზობლებიც ალბათ სიამოვნებას იღებენ, ხო? ამ ყოველაფრით იმიტომ შეიძლება რაღაც აივნიდან ჩვენიერი საღამოები მოიწონ. ხო, თან მონატრებულია ყველა ღამის კლუბებს ასეთ მუსიკას. სასიამოვნო ხოლმე ბაქსაუბარი. მე ვიცი, რომ მეზობელი ყოფილიყავი, იმიტომ რომ იმდენად სასიამოვნო ამ მუსიკის მოსმენა განსაკუთრებით მათ, ვისაც ენატრება ელექტრონული მუსიკა. ნუ ძალიან ბევრი მოლოდინია იმისთვის, როგორ წარიმართება და რა ფესტივალი გამართება. ასე რომ წარმატებას ვუსურვებ ნანუკას, წარმატებას ვუსურვებ ყველას ელექტრონული მუსიკის მოყვარულებს. Si aún estás más a mi lado, corazón, en el alma solo tengo soledad. Y si ya no puedo verte, porque Dios me hizo quererte para hacerme sufrir más. Siempre fue esta la razón de mi existir, adorarte. Para mí fue religión y en tus besos encontraba el calor que me prendaba el amor y la pasión es la historia de un amor como va y otro cual que me hizo comprender todo mi bien todo el mal que le dio luz a mi vida oscuro si tu amor no viviré ya no estás más a mi lado corazón en mi alma solo tengo soledad y si ya no puedo verte porque Dios me hizo quererte para hacerme sufrir más Thank you.
de un amor como un baño trata que me hizo comprender todo el bien, todo el mal que la dulce vida apagándola después. Ay, qué vida tan oscura sin tu amor. Soledad. Y si ya no puedo ver, porque Dios me hizo querer para hacerme su primario. Dilam Shvidobisa, მეგობრებო, მოგესალმებით. Bravo, bravo. Ამ არაჩვეულებრივი მუსიკის ფონზე Free Space, თავისუფალი სივრცე, ასე ქვია ამ ბენდს, რომელსაც დღეს ჩვენი მაყურებელი გაიცნობს. სოფო ქათამაძე არის დილიდან ჩვენთან და ძალიან დიდი მადლობა, ბიჭებო და გოგოებო. არაჩვეულებრივად ვღერით და უკრავთ. რამდენი ხანია რაც შეიკრიბეთ? დაახლოებით 3 წელია რაც შევიკრიბეთ. და მე ვიცი რომ თქვენ მარტო მუსიკა კი არ გაერთიანებთ, გაერთიანებთ პირველში მეგობრობა. აუცილებლად. ჩვენ ყველა ერთმანეთის მეგობრები ვართ. სოფო, რა ხდება? სეზონი ჯერჯერობით არ გახსნილა და სპეციალურად ჩვენთვის ვიცი რომ შეიკრიბეთ ფორმულას დილის მაყურებლისთვის და თქვენს გუშინ რაღაც ისეთ კარგ ხასიათზე იყავით, იმიტომ რომ ალბათ მონატრებული გაქვთ ძალიან მუსიკა და დაკვრა. რა გეგმებია და რა იგეგმება ზაფხულში? რა ხდება? რა მოხდება? ისე მოისმეს ტურისტები თქვენს მუსიკას? რა თქმა უნდა, მიუხედავად ამ დაძაბული ორი თვისა, ჩვენ მაინც შემართებით გუშინ თქვენს, ანუ თქვენს გამომოვედით ახლა აქ პირველად და მინდა ჩემს ესე ვთქვათ ქართველერს მივანიჭოთ სიამოვნება კიდევ ერთხელ და ტურისტებს რა თქმა უნდა ველოდებით. ჩვენც ნამდვილად ველოდებით ტურისტებს. თქვენი ერთ-ერთი ისეთი ყველაზე მთავარი კოზირი და ასე ვთქვათ ამბავია ის, რომ ქმნით საავტორო მუსიკას, რომელშიც რომელი წერს? მე მგონი შეიძლება წერდე მუსიკას. რა ქვია შე? თინი წოლაძე. თინი, რამდენი ხანია რაც მუსიკას ქმნი? მუსიკას ქმნი ძალიან ღრმა ბავშვობიდან, ალბათ 4 წლიდან დაახლოებით. და რა მარტო ბენდში მუშაობ, მე ვიცი რომ თეატრისტვისაც კი შეგიქმნიათ და გაქვს ამ მიმართულებით მუშაობის გამოცდილება. დიახ, სიმღერებიც მაქვს, ასევე მაქვს სპექტაკლები გაფორმებული და კინომუსიკას ვწერ კიდევ, არ ვიცი რა. ერთად ქართულია ეს ყველაფერი თუ სპენოვანიც მაქვს? და ქართულენოვანებს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. მე ჩვენ რო ბევრი არ ვილაპარაკოთ და თავი არ მოგაწყინოთ საუბრით, ჯობია რომ მუსიკით გავაგრძელოთ, მე მგონი დღე, მით უმეტეს როცა აი ამ არაჩვეულებრივ ხედზე ვიმყოფებით, ჩემს ოპერატორს თხოვ რომ სხვავა ჩვენოთ კატში, აი ასეთი არაჩვეულებრივი ადგილი, აკროპოლის ვერანდაზე ვიმყოფებით. მადლობა აკავრობას, იმიტომ რომ მხოლოდ სპეციალურად ჩვენთვის გახსნეს აკავრობა, რომ მოგცემო და შესაძლებლობა მოგესმინა თავისუფალი სივრცისთვის და გისმეთ ახლა როგორც ვიცი საავტორო სიმღერით გავაგრძელებთ Estivas. Pa tu misas, pa tu misas, pa tu misas, gauts vitres, pa tu misen, pa tu mime, pa tu mi quat pos a un mujere. Pera ti tre, da nate li ran, per vit bort, mis huis pira un jare. Sis peris qua, quella strom qui quals, dat un dat qua. და გიორგი ჩხადაძეს დაუბრუნდებით ჩვენ მომდევნო საათში. Da
უშველის ნაი არე აგუ ბევრი ვხარგე შენთვის ურჯიო ცნო მაგრამ ყველა უცნებება დამარჩება კარგი იყო ძალიან მადლობა ეს თქვენი შესრულება ისე მოუხდა ისეთ კარგი იყო რომ განაგზეთ რა ხო რა ძალიან დიდი მადლობა გავნაგზოთ აუცილებლად კიდე ერთი უნდა ვიმღეროთ მოგესალმებით კიდევ ერთხელ გრძელ დღეს პარასკევია სრულდება ჩვენი მოგზაურობა ბათუმში მე გული მწყდება არ დაგიმალოთ და გეტყვით თუმცა ბოლოს ყველაზე ესეთი ტკბილი ლუკმა მოვიტოვე თქვენთვის შესახვედრად მუსიკალური დღე და თამთა ხუხუნეიშვილია დილიდან ჩვენთან ერთად თამთა მადლობა რომ მასპინძლობ ფაქტობრივად ბათუმში რა ხდება აბა ბათუმში მე ვიცი რომ პანდემიამ ნუ ყველა სფერო ძალიან დაარტყა ყველა სფეროს მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი რთული სიტუაცია არის მომღერლებში და გადათ შემოქმედებაში, თეატრში და ხელოვნებაში, ხო? ბათუმში რა ხდება? ძალიან ბევრი ფესტივალი ჩაიშალა. რამდენად გაქვთ მუშაობის საშუალება და საერთოდ რა საქმიანობთ? რა თქმა უნდა, ეხა ეს ყველაფერი რაც ხდება დღეს, ყველა ადამიანი შეეხო და ყველა პროფესია შეეხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებულად რთული არის ხელოვანი ადამიანისთვის. ამ ყველაფერს რო გაუძლოს, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანი, ანუ როცა თავის საქმიანობას ბოლომდე აკეთებს და როცა ბოლ თავიდან ბოლომდე არის ჩართული და ამის შესაძლებლობა უცებ, აღარ ეძლევა, ძალიან რთულია, მე ისევ ფიქრობ და მუსიკოსებსაც როცა შეეხო უკვე ეს ყველაფერი, ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელიც თანხას და შემოსავალს გამოიმუშავებს თავისი სამსახურით, ხო? და შეძლების დაგვარად ყოველთვის ცდილობენ რომ იმუშაონ და ოჯახები არ ჩინონ და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ესეთი და რომელიც დღეს უკვე სამწუხაროდ ამ ყოველფრის გამო ვერ მუშაობს მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძალიან ძალიან მალე დალაგდება ყოველფერი ისევ შეუდგება ყველა თავის სამსახურს განაგრძნობს თავის საქმიანობას და უფრო და უფრო მაგარი რაღაცაები ელოდება მე ვფიქრობ სმენელს მუსიკოსის თვალსაზრისით და მეთანხმებით ამთა ყველანაირად და იცი რა არ შეიძლება მომავალზეც არ ვისაუბროთ იმიტომ რომ ნელ-ნელა პანდემიას მე მგონი ფინალში გავდივართ და ვამარცხებთ იცი რა არ შეიძლება ახლა არ გაჩვენოთ სხვათა შორის ჩვენთან ერთად არის აი პლეჟზე აქვე არაჩეულებრივი და ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორი ქალბატონი ნატო გოგობერიძე და არ უნდა და მას ჩვენთან გასაუბრება მაგრამ უნდა გავესაუბრო აუცილებლად ქალბატონო ნატო გილამშვიდობისა გამარჯობა. ყველა ძალიან უყვარს თქვენი სიმღერები და აი დღეს ჩვენთან ერთად გართ და უცებ შემოგეჭერით ასე ვთქვათ რომ გკითხოთ. რას ფიქრობთ, რას პროგნოზირებს, რა გველოდება მომავალში და ბათუმში მომღერლებს? ალბათ ბევრი ისეთი მომღერალია, რომელსაც უნდა ახალი სიმღერის ჩაწერა, ყველაფერი თავიდან უნდა დაიწყოს და თქვენც როგორც შემოქმედი, რამდენად გამოიყენეთ ეს პერიოდი იმისთვის რომ ახალი სიმღერები დაგეწერათ? მოგესალმებით. ეხს ყველაფერი ახლა უცებ ესე მითხარით რომ აი არ ვიცი ყველაფერს ვაკეთებ ვაკეთებ იმიტომ რომ ადამიანები გავახარო ეს კარანტინის დღეს გაქვს გასაც ესე ვთქვათ დავიწყე ხატვაც დავიწყე ლექსების წერაც დავწერე სიმღერები და ზოგადად მინდა გითხრათ რომ მე სიმღერას როცა ვწერ ჩემ მე თვითონ უნდა შევხედო კიდე ერთხელ გემეორებ მე თვითონ უნდა შევხედო შემსრულებას რომ დაიწეროს მელოდია მე ვაჩერებ რამოდენიმე
ხმე. ხოდა შეიძლება ერთი მელოდია მეც გავაყოლო ბათუმიდან ხელს. გალბატონატებს მე გონი დამპირდება. ცოტა ავლაპარაკდი, მაგრამ ძალიან დიდ პატივს ქცემთ და ძალიან ნიჭიერი სიტყვა არ მიყვარს. არა ამ ქვეყნი ორი ბიჭი ხარ, რომელიც მართლა კარგად ას მღერი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად დაიბადება შენთვის მელოდია. ნაწარმოები ტექსტით და გადმოგცემ. უღრმესი მადლობა, ნატო, თქვენი კომპლიმენტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ თქვენი. მოკლედ, აი ესეთი ამბავი ხდება ბათუმში, დღეს მუსიკალური რუბრიკის დღე გვაქვს და მუსიკას შევეცადეთ, რომ სხვადასხვა ჟანრი გვეჩვენებინა თქვენთვის, გავეცანით ბათუმის ელექტრონულ მუსიკას, ასევე ბენდი მოვისმინეთ ცოცხალი შესრულებით პირდაპირ ეთერში და ბოლოს ვასრულებთ აი ესეთ თამთასთან ერთად არაჩვეულებრივ დღეს. კარგ დღეს გისურვებთ ყველას, კარგ უქმეებს გისურვებთ, ორშაბათზე რა თქმა უნდა თბილისში შევხვდებით ერთმანეთს და თბილისიდან გეტყვით დილამშვიდობისას, მანამდე კი აი ესე ერთ სიმღერას ძალიან ექსპრომტად კიდევ შეგისრულებთ და ამით დაგემშვიდობებით. დროებით და კარგ დღეს გისურვებთ. დრო დროზე ჩქარა მიქროდა, დრო არაფერზე ფიქრობდა, ფიქრი რა თუნდა დროს, დროს როცა უნდა თოვს. სიყვარული თუ გაქრება, ზეიდირებს და ჩაქრება, ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება, გაჩერდება დრო. სიყვარული თუ გაქრება, ზეიდირებს და ჩაქრება, ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება, გაჩერდება დრო. მიდი თაფე დრო დროზე ჩარა მიქრის, დრო აღარ გვაქვს ჩვენ ფიქრის, ერთად თუ არ ვართ ზე ხვალ შენც გაქრები და მეც. სიყვარული თუ გაქრება, ზეიდირებს და ჩაქრება, ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება, გაჩერდება დრო, გაჩერდება დრო. სიყვარული თუ გაქრება, ზეიდირებს და ჩაქრება, ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება, გაჩერდება დრო, ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება, გაჩერდება დრო. დილამშვიდობა.